მოგესალმებით. ალბათ ყველა ცოცნებაა იმოგზაუროს, იხილოს სოფლიოს ულამაზესი ადგილები. დღეს მინდა გაგაცნოთ საქართველოს 10 ულამაზესი ადგილი, რომელიც აუცილებლად უნდა მოინახულოთ. სამეგრელო, მარტვილის კანიონი, მდებარეობს მდინარე აბაშაზე. აქ თქვენ შესაძლებლობა გეძლევათ გაისეირნოთ ნავით, გაგრილდეთ ჩანჩქერში, დაემალოთ ცხუნვარე მზეს და დატკბეთ ულამაზესი ბუნებით. იმერეთი პრომეთეს მღვიმე. მღვიმე ოფიციალურად გაიხსნა 1984 წელს. მისი სიგრძე შეადგენს 1 კილომეტრზე მეტს. შეგიძლიათ გაისეირნოთ ნავით, მიწისქვეშა ტბაზე. ერთ-ერთ ზონაში კი გამოყოფილია საქორწინო ადგილით. შიდა ქართლი, უფლისციხე, საუცხოო ადგილი ისტორიის მოყვარულთათვის. ეს ქალაქი გამოქვაბული ძალიან კარგად გუჩვენებს, თუ როგორ ცხოვრობდა ხალხი 3000 წლის წინ. დღესდღეობით შემორჩენილია 150-მდე საცხოვრებელი სახლი და ძველი ქუჩები. სამცხე-ჯავახეთი, ვარძია. ეს არის გამოქვაბულთა რთული სისტემა, რომელიც აშენდა მე-12 საუკუნეში, დაახლოებით 900 წლის წინ. ის დასახლებული იყო 30000 ადამიანით. თითოეული მისი კედელი თავის ისტორიას მოგიყვებათ. რაჭა. ტურისტები ეძახიან პატარა შვეიცარიას. ულამაზესი პანორამები, ტყეების ხედი, სუფთა ტბები და კრისტალურად სუფთა ჰაერი. ხოლო 600-800 მეტრის სიმაღლეზე ზღვის დონიდან იხსნება ვაზის ხედები. სათაფლიას მღვიმე. კიდევ ერთი ულამაზესი ადგილი, რომელიც აუცილებლად უნდა მოინახულოს ყველა შეუცნობელის და იდუმალის მოყვარულმა. გზები იჭიმება რამოდენიმე კილომეტრების მანძილზე. დაუვიწყარი შთაბეჭდილებები გარანტირებულია. მცხეთა-მთიანეთი, სოფელი შატილი, გაგაოცებთ თავისი შესანიშნავი არქიტექტურით და სტუმართმოყვარე ხალხით. სვანეთი, მესტია და უშგული, ნამდვილი სამოთხე მოგზაურების, კემპინგის და უბრალოდ სუფთა მშრალი ჰაერის მოყვარულთათვის, როგორც ზამთარში, ასევე ზაფხულში. მყინვარწვერები, კოშკები და ადგილობრივი მაცხოვრებლები არასოდეს დაგავიწყდებათ. კახეთი, სიღნაღი, ცნობილი როგორც სიყვარულის ქალაქი, რადგან იქ შესაძლებელია დაარეგისტრიროთ თქვენი ქორწინება დღე-ღამის ნებისმიერ სასურველ მონაკვეთში. არქიტექტურა და ალაზნის ველის ხედი კი გულგრილს არავის დატოვებს. ბორჯომი, საუკეთესო ადგილი რელაქსაციისთვის. აქ თქვენ დააგემოვნებთ ნამდვილ ბორჯომის მინერალურ წყალს, ასევე ჩაიტარებთ გამაჯანსაღებელ სპა პროცედურებს, რომელიც არამარტო ფიზიკურ, არამედ სულიერ სიმშვიდესაც მოგვრით.